ბერთას სამი მღვდელმთავრის სტავროპიგიალური მამათა მონასტერი. ეს თანამედროვეობის ნამდვილი სასწაული წალკის რაიონში მდებარეობს. ტაძარი 2004 წელს დაარსდა და საქართველოს კათალიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის მიერ ეკურთხა. მონასტერი დაარსდა 2004 წელს უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის კურთხევით და მას შემდეგ მონასტრული ცხოვრება მიმდინარეობს. ხოლო ადგილსაც შეეხება თვითონ ეს ადგილი თავიდანვე ცნობილი იყო ადგილობრივი მოსახლეობისთვის, როგორც აი წმინდა ადგილი და ესეთი ეს წყალიც, ეს თევზებიც, როგორც აი რაღაც სამკურნალო თვისებებითაც განთქმული იყო. უბრალოდ მასშტაბები იყო მცირე საქართველოში, იმდენად ყველა მარიცოდა, მაგრამ მონასტრის დაარსების შემდეგ უფრო ნელ-ნელა ცნობილი გახდა ეს და უფრო მეტმა ხალხმა დაიწყო სიარული. ის რის გამოც მამათა მონასტერი მრევლს მსოფლიოს არაერთი ქვეყნიდან იზიდავს მონასტრის ეზოში არსებული ავზია, სადაც განბანვის შემდეგ უამრავ სნეულს ჯანმრთელობა აღუდგა. დაწესდა ისე, რომ აი შეიძლება არც იყოს ავადმყოფი ადამიანი, მაგრამ მოდიან და რაღაც აი როგორც წმინდანო წყაროზე განბანვა ხდება. აი ზუსტად ესეა აქაც, რომ წყალში ჩადის ხალხი და რაღაც თავის საწუხარს რაღაცას ალბათ იმ დროს ევედრება ღმერთს. ავადმყოფებით ჩამდიან ყოფილი შემთხვევები, როგორც თვითონ მოუყოლიათ მათ თვითონ დაბრუნებულან და უთქვიან, რომ აი ესე მოხდა, რომ მე შემდეგ განკურნებულან. ასევე ისეთებიც, აი ისეთებიც მოსულან, მაგალითად შვილი არ ყოლია დიდი ხანი, 10 წელი, 11 წელი, შემოუწირიათ რაღაცა, რომ აი იმის ნიშნად, რომ აი ამ ნიშნად შვილი არ ყავდა და ახლა მოведით რომ და სხვა ამტყოფებებიც ახლა ეს მათ მონაყოლს გეუბნებით. აუსში სასწაულმოქმედი კალმახები ბინადრობენ. მომლოცველთა რწმენით თუ თევზის შეხების უფლებას მოგცემს აუცილებლად განიკურნები. ამ ლეგენდასთან დაკავშირებული არაერთი სასწაული ახსოვთ ბერებს, რომლებიც ათეული წლებია აქ სახლობენ. თევზებიც ზუსტად ესეა, რომ აი ხელითაც ეხებოდნენ ხოლმე იყო. თავიდან ჩვენ რო ჩამოვედით 2004-ში აქ დიდი თევზები იყვნენ. 8-ში მოკვდა მე ეს თევზი 2008 წელს. და ხელით ეხებოდი აი ჩეულებრივად, ხელს ჩაყოფდი და მოდიოდა. ეს დაფიქსირებულიც აი გადაღებულიც არის რამე ეს. და ეს თვითონ ვინც ცხოვრობდა აქ, ბერძნები ცხოვრობდნენ. ადგილობრივი ბერძნები თვითონ ისინი ამბობდნენ, რომ ეს ესე იყო რა, სულ ჩვენ დროიდანვე ძოთა გამლივისით, რომ ეს თევზები სულ აქ იყვნენ. აი რაც კი ისინი ცხოვრობენ, ეს თევზებიც აქ არიან და ჩეულებრივად არსად არ მიდიან, ასე ვთქვათ. თვითონ ბერძნები იმას ეძახდნენ ვასკას, აი ბერძნული სიტყვა არის ვასილეოს, მეფეს ნიშნავს. რახან ის იჯდა იმ თავარ ადგილზე, ასე თქო, საკურთხევლის ქვემოთ. ამიტომ მეფეს ეძახდნენ. ის თევზი მოკვდა თვითონ, ის თევზი წითელ ფოთაშევი წითელ პარასკევს მოკვდა. ეს ორი შემთხვევა იყო და ჩვენ თვითონაც შევესწარით, რომ მაგრამ მე ეს ბერძნები რომ ჩამოდიოდნენ ხოლმე აღდგომას ჩამოდიან საბერძნეთიდან და ერთ-ერთმა თქვა, რომ ესე ხდებოდაო ახლა ჩვენს დროსაც, ესე ვიცითო ჩვენ, რომ ხდებოდაო. ორი შემთხვევა ჩვენ დროსაც მოხდა, რომ წითელ პარასკევს მოხდა ერთი თევზი და მეორეც. სულიერი სიმშვიდისა და რწმენაში გაძლიერების განცდა თითეულ აქ მოსულ მომლოცველს წყალში სამჯერ შესვლის შემდეგ ეუფლება. არაჩვეულებრივი ადგილი არის სულიერი სიმშვიდე, თუ გინდა უნდა წამოხვიდე ასეთ ადგილზე. ულამაზესი ადგილი არის და ეს წყალიც ისეთ შეგრძნებას გაძლევს, რომ სულიერად იწმინდები თითქოს ადამიანი. ულამაზესი და ამაღლებული განწყობით მივდივართ აქედან. მეურნეობა, მიწათმოქმედება, მესაქონლეობა, აქ მოღვაწე სასულიერო პირების ცხოვრება შრომატევადი, მაგრამ ერთი წესის ქვეშ უფალთან დაახლოებულია. როგორია თქვენი ცხოვრება ივარა? ჩვეულებრივი, როგორც სხვა მონასტრებში, შეიძლება ზოგან ცოტათი განსხვავებული იყოს, ზოგან კიდე დილით საღამოს ჩვეულებრივად ლოცვებია. თუმცა სხვადასხვა ის არის მომარეობა, რომ იმიტომ რომ ზაფხულში დაუშვათ უფრო მეტი სამუშაო არის, სხვა ტიპი გონია ზამთარში უფრო განსხვავებული, გააჩნია მარხვის პერიოდში კიდე უფრო განსხვავებული და ეგ ინდივიდუალურია ახლა ყველა მონასტერს, თუმცა ძირითადად ჩონჩხი ერთია, რომ დილიდანვე იწყება ეს ყველაფერი, ლოცვა, შემდეგ ტრაპეზი, შემდეგ ვისაც რა საქმიანობა ავალია დაუშვათ იმის მიხედვით, შემდეგ ისევ ტრაპეზი და მერე ისევ საღამოს ლოცვა და ესე. საპატრიარქოს საქონელია ეს, საპატრიარქოს საქონელი არის, რომელსაც ჩვენ ვულით
იწველება ის ყველს ვამზადებთ. შემდეგ რაც ჭირდება ახლა, თივა ჭირდება, რაღაც ჭირდება ხო, სხვა საკვები ჭირდება. ეს ყველაფერი აქ ითესება და აქ მოყავს. ზოგად ცხოვრებულთა მონასტერი იმიტომ ქვია, რომ ცალკე თავისთვის ვიღაცა რაღაცას არაკეთებს, არამედ ერთი რაღაც ერთი წესის ქვეშაა ყველა და ერთ წესს მორჩილება, ტაპეზი ერთია და ასე შემდეგ. წმინდა წყალი და სასწაულმოქმედი კალმახები კვლავაც ჭეშმარიტ ერთ წმენით მოსული მომლოცველის მოლოდინშია.